11 დღე წყალბურთელთა ევროპის ჩემპიონატამდე საქართველოს ეროვნული ნაკრები უნგრეთში კონტინენტის პირველობაზე 12 საუკეთესო გუნდს შორის ითამაშებს. ვლადიმერ ისელაძის გუნდი 5 ივლისიდან მონტენეგროში ევროპის ჩემპიონატამდე ბოლო მოსამზადებელ ეტაპს გაივლის. 11 ივლისს კი ნაკრები ბუდაპეშტში გადაინაცვლებს. საქართველოს წყალბურთელთა ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე პირველ მატჩს 14 ივლისს რუმინეთის წინააღმდეგ ჩაატარებს. წყალბურთელთა ევროპის ჩემპიონატის მატჩების პირდაპირ რეპორტაჟებს 14-დან 27 ივლისამდე ექსკლუზიურად საზოგადოებრივი მაუწყებლობით ის პირველი არხი შემოგთავაზებთ. დაახლოებით ორი დღე ძალიან რთული ვარჩები ჩავატარეთ. ვფიქრობ, რომ გუნდი ძალიან კარგ ფორმაში იქნება ევროპის ჩემპიონატისთვის. რა თქმა უნდა, ემოცია მაღალ დონეზეა, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატზე ვართ. რა თქმა უნდა, პირველი თამაში იქნება ყველაზე ემოციური. გუნდი მზად არის ევროპის ჩემპიონატისთვის. მონტენეგროში მივიდოდ შეკრებაზე, ყვალი მოემზადებით მონტენეგროს და გერმანიის ნაკრებთან ერთად დავამართავთ ერთობლივ უცხნებს და იმედია 14-ში ოპტიმალურად შევხვდებით ევროპის ჩემპიონატს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი მომენტია, როცა პირველად ჩვენი ეროვნული ნაკრები წალბურში 12 საუკეთესო ევროპულ გუნდში მოხვდა. ეს მართლაც საოცნებო იყო ჩვენთვის და რაც გააკეთეს წალბურთელებმა გვინობის თოლფასია, მე მინდა პირველ რიგში წარმატება უსურვო ყველას მწვრთნელებს, მოთამაშეებს, წალბურთის ფედერაციას.